თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. Თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა. საბჭოთა კავშირის დროს ყველაზე მოქეიფედა ხიარული ხალხი გვერდქვა დანარჩენ 15 რესპუბლიკას შორის. ზუსტად ასე, ჩვენ აღვიქმოდით ღვინის დაამლევ, არაყის გამომხდელ, ფეხზე დამდგარი თიკნის შემწველ და უკიდეგანო ზედახორა სუფრის გამწყობ ქვეყანად. ყველაზე მთავარი სევ და ამ ბავში კი ის იყო, რომ ეს ყველაფერი გვიხაროდა. სხვა რომ ეკონომიკებს ქმნიდა და რეალურად დიდრდებოდა, ჩვენ რესპუბლიკის მასშტაბით ცეკვა თამაში და სუფრების გაშლა ჰქონდა გაჩაღებული. გაჩაღებულიც და დავალებულიც. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 79. გამარჯობა. საბჭოთა კავშირმა დაგვამუღამა. მოგცეს ქეიფის უფლება, არ ვიყავით საშიში მართვის და ჩვენ თუ ვიქეიფებდით, იცოდნენ რომ მეტი არაფერი გვინდოდა. ხო და ჩვენც ქეიფობდით და ქეიფობდით, ამიტომაც არსებობდა სტერეოტიპი: ქართველი კაცი მოქეიფე კაცია, სუფრა ხომ აკადემია და ჩვენც მეტი რა გვინდოდა, თავი აკადემიკოსები გვეგონა და ვინც ქეიფი არ იცოდა, მათ დავცინოდით კიდეც. სარწმუნოებაშიც მიგვიშვეს, აზერბაიჯანს კაცრად ეგრძალებოდა და სხვადასხვა ქვეყნებს სარწმუნოების თემებში. ჩვენ არა. დიდად არც კვერცხის შეღებას გვიშლიდნენ, არც ჯურისტარებას, მოდი ვთქვათ, რომ რაიკოვის დივნებით ნათლიებად იპატიჟებოდნენ, რადგან არა ვართ ღმად რელიგიურები. იცოდნენ, რომ ზერელე ვართ ამ ბავშვით და არ ვიყავით საშიში. რელიგიური ექსტრემიზმი ჩვენგან შორს იყო და ჩვენზე ყოველთვის ყველაფერზე თვალს ხუჭავდნენ. რაუჭის კაცო, და ასე ცხოვრობდით. ცხვები რომ ეკონომიკას ქმნიდნენ, ბაქო, ერევანი, ალმაატა, ლატვია, ლიტვა, ესტონეთი ხო საერთოდ, ჩვენ ქეიფობდით. ვინოსაც ბევრს ვაწარმოებდით, ოღონდ როგორც ამას მნიშვნელობა არ ჰქონდა, მაგიური საბჭოთა ბაზარი ყველაფერს სვამდა, ასე რომ გვეყიდებოდა და ჩვენც ვლეწავდით ამ მართლაც ჩვენი ქვეყნის მთავარ კულტურაში ხან შაქარს, ხან წყალს და ხან კიდევ რაღაც ქიმიურ უბედურებებსაც. მთავარი ბევრი ყოფილიყო. ცოდო გამხეილი ჯობს, ჩვენ კარგი ღვინომ მაშინ ვისწავლეთ, როცა რუსეთმა ემბარგო დაგვატო. ამის შემდეგ დავიწყეთ ფიქრი, თუ როგორ უნდა შევსულიყავით კარგი ღვინით მსოფლიო ბაზარზე, რადგან ის, რაც რუსეთში შევქონდა, დანარჩენ მსოფლიოს არ ჭირდებოდა. კი, ნამდვილად ასეა, ემბარგომ გვასწავლა, რომ მართლა ღვინის სამშობლო ვართ და ღვინო არის კულტურა და არა ის უკულტურობა, რასაც საბჭოთა პერიოდში სუფრებზე ვკადრულობდით. ჩვენ გვეგონა კარგად ვცხოვრობდით, ნამდვილად ეს მითი იყო. გვაჯერებდნენ, რომ საწყალი ამერიკელები მონობაში იყვნენ და ერთეულები კაპიტალისტები დიდრებოდნენ. ნამდვილად ჩვენთან დიდრებოდნენ ერთეულები, მხოლოდ რაიკომის მდივნები, პრესტის მართველები და მათი ცოლშვილი. ბოლოში კი ვნახეთ, ვინ აღმოჩნდა საწყალი, ამერიკელები თუ ჩვენ. ფარსი აგებული სახელმწიფო იყო, ყველა იპარავდა. ძირს უთხრიდნენ ქვეყანას. თუ არ იპარავდი, დებილი იყავი, ამიტომაც ჩამოინგრა საბჭოთა კავშირი ლოგიკურად და არა სამწუხაროდ. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შეხვდებით ერთმანეთს ყოველდღე შაბათკვირის გარდა. თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.